Căci საქართველოში დავით მენაბდიშვილის სამხედრო პატივი დაკრძალეს დავით მენაბდიშვილის სამოქალაქო პანაშვიდი რუსთავის სიონის ტაძარში გაიმართა. Ქართველი მებრძოლი 9 აპრილს უკრაინაში ხარკოვის ოლქის ქალაქ იზიუმის მახლობლად შეტაკების დროს ნიკა შანავასთან ერთად დაიღუპა. დავით მენაბდიშვილი და ნიკა შანავა სამშობლოში 15 აპრილს ჩამოასვენეს. Ნიკა შანავას საგვარეულო სასაფლაოზე სამხედრო პატივით ხვალ დაკრძალავენ. Უკრაინაში უკვე 9 ქართველი მებრძოლი დაიღუპა. Vă-mi să te! Vă-mi să te!